შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით სოფელ მერეთში მომხდარი არეულობისთვის დაკავებული ნაციონალური მოძრაობის წევრები ვადაზე ადრე გაათავისუფლეს. ლაშა ჭიღლაძეს და ალექსანდრე ოდიშვილს გორის რაიონულმა სასამართლომ ათდღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ანალოგიური სასჯელი ქართული ოცნების ორმა წევრმაც მიიღო სასამართლოს, რათა წყვეტილება ორივე მხარემ გაასაჩივრა. თუმცა თბილისის სააპელაციო სასამართლომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრების საჩივარი დააკმაყოფილა და ლაშა ჭიღლაძე და ალექსანდრე ოდიშვილი დაკავებიდან ორ დღეში გაათავისუფლა. გიჩნათ, რომ ორი ადამიანი, რომელიც ხელისუფლების მხრიდან იქნა ადმინისტრაციულ სასჯელზე წარდგენილი და მათაც ანალოგიურად მიესაჯათ 10 დღის სასჯელის მოხდა, ის ადამიანები ორი დღის შემდეგ უკვე ქალაქში ჩადნენ.